საღამოშიდობისა დღეს 5 შაბათია და 21 საათსა და 30 წუთზე ჩვენ სახლზე გადაცემა სტუდია 4-ის დრო ამ გადაცემის წამყვანი ჟურნალისტი სოფო ცერცვაძე ვარ. დღეს სტუდია 4-ის სტუმარი ბულნისის მოსახლეობის 95% მერე არჩეული გამგებელი დავით შერაზადიშვილია. გავიგებთ როგორ აპირებს ის მოსახლეობის იმედების გამართლებას. აი სახა თუ არა მის მიერ წინასაარჩევნო პერიოდში გაცემული დაპირებები 2017 წლის ბიუჯეტის პროექტში. რა გეგმები აქვს დავით შერაზადიშვილს მუნიციპალიტეტში არსებული სოციალური ფონის და არსებული ინფრასტრუქტურული პრობლემების გადასაჭრელად. რას ითხოვენ ბულნისელები და იცნობს თუ არა გამგებელი მათ მოთხოვნებს. მომზადებული ხდება თუ არა სოფლის მოსახლეობა ზამთარს და რას აკეთებს ამისთვის ადგილობრივი მთავრობა. დავით შერაზადიშვილი უპასუხებს ახლა სტუდია 4-ის შეკითხვებს. კითხვის დასმა კი მაყურებელსაც შეუძლია. 0341-2544-00-ია ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. მოგესალმებით ბატონ დავით, ძალიან დიდი მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. პირველში გილოცავთ ბატონ დავით, თქვენ ბოლნისის მოსახლეობის 95%-მა დაგიჭირათ მხარი, ნამდვილად არ არის ეს პატარა ციფრი, ელოდებოდით თუ არა ასეთ შედეგს? სიმაღლე რო გითხრათ, ხა 95% შეიძლება ნამდვილად არ ველოდებოდი, მაგრამ მხარდაჭერა რო დიდი მქონდა და გამარჯვება ვიცოდი რო გავიმარჯვებდი დიდი პროცენტით, თავიდანვე მიუხედავად იმისა, რომ მომიწია მეორე ტურში გადასვლა, ეს არის ის მეორე ტური, სადაც დამაკლდა 1%-ზე ნაკლები 50%-იანი ზღვარი გადამელახა და შემდეგ მეორე ტურში უკვე დამაჯერებლად გავიმარჯვე 95%. რამ განაპირობა ასეთი მაჩვენებელი? თქვენ რას ფიქრობთ? ალბათ იმან, რომ მე ბოლნისში დაბადებული და გაზრდილი ვარ, ჩემი 57 წლის ცხოვრების მანძილზე მხოლოდ მხოლოდ ბოლნისის მუნიციპალიტეტში მოღვაწეობდი, სხვადასხვა სამსახურებში, სხვადასხვა სფეროში. სიღრმისეულად ვიცი ყველა ის პრობლემები, რომელიც ჩვენს მუნიციპალიტეტში არსებობს. ყველა სოფელში, დაბასა თუ თვითონ ქალაქში ძალიან ბევრი ახლობელი, ნაცნობი და მეგობარი და ნათესავი მყავს და ჩვეულებრივი ცხოვრობით ცხოვრობ, რასაც თითოეული ბოლნისის მაცხოვრებელი. აქედან გამომდინარე, მაქვს ისეთი ურთიერთობა, რომ ვიცოდი, რომ ეს გამარჯვება ჩვენთვის გარდაუვალი იქნებოდა. ბატონ დავით, წინასაარჩევნოდ აქტიურად ხვდებოდით მოსახლეობას და მაინტერესებს, რა დაპირებებით გაეცით წინასაარჩევნო კამპანიის პერიოდში? რამდენად მოახერხებთ შესრულებას? ანუ რამდენად მოგცემთ ადგილობრივი ბიუჯეტი, რომ ყველა ის დაპირება შეასრულოთ, რომელიც მიეცით მოსახლეობას წინასაარჩევნოდ? წინასაარჩევნო კამპანიის დროს ჩვენ რეგულარულად ხვდებოდით მოსახლეობას, თუმცა მარტო წინასაარჩევნო პერიოდის განმავლობაში არა და მანამდე, თუნდაც სოფლის მხარდაჭერის პროგრამით, როდესაც მიმდინარეობს იმ პრიორიტეტების განსაზღვრა, რომელიც კონკრეტულ სოფელს, დაბას თუ ქალაქს აწუხებს, იქ ხვდებით მოსახლეობას, უშუალოდ ვისმენთ მათ გასაჭირს კონკრეტულს და ამის შემდეგ სოფლის კრება ადგენს ოქს, სადაც არის ასახული ეს პრიორიტეტები და ამის მიხედვით ადგენს ამოქმედო გეგმას, რომელიც აისახება შემდგომ პროექტის შესრულებაში. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ეს პრობლემები ბევრი არის, ერთდროულად და ერთ წელიწადში ამ პრობლემების აღმოფხვრა ვერანაირად ვერ მოხდება, მაგრამ თანმიმდევრულად ვიგითობით ამ ყველაფერს ჩვენ შევასრულებთ, დავძლებთ. ძირითადი პრობლემები, რა თქმა უნდა, არის ასმელი წყლის, შიდა გზები, სოფლის. ანუ ეს ის პრობლემებია, ბატონ დავით, რომელიც პირველ რიგში უნდა მოგვარდეს აუცილებლად? ანუ სასმელი წყლის პრობლემა არის პრიორიტეტი? პრიორიტეტი არის ზოგიერთ სოფელში სასმელი წყალი, ზოგიერთ სოფელში მისასვლელი გზა, შიდა გზები, გარე განათება, კომუნის სკვერების შემოღობა, სასაფლაოების შემოღობა და ასე შემდეგ. და ხა, როდესაც არსებობს რამოდენიმე პრობლემა, რომელიც უფრო ამ პრობლემებს, რომელიც უფრო პრიორიტეტული არის, ამის მიხედვით სახავთ და ვადგენთ ამ პრიორიტეტს, რომ პირველ რიგში რომელი უნდა გაკეთდეს და შემდეგ თანმიმდევრობას ვიცავთ, რა თქმა უნდა. ყველაზე პრობლემური სოფლები რომელია ბოლნისში და რა უნდა გაკეთდეს ამ სოფლებში იმისთვის, რომ გაუმჯობესდეს როგორც სოციალური ფონი, ასევე მოგვარდეს ყველა ის არსებული ინფრასტრუქტურული პრობლემა, რომელიც დგას ამ სოფლებში? რომელ სოფლებს დაგვისახელებდით? აი, ყველაზე პრობლემური სოფლები. ნამდვილად ვერ გეტყვით ეხლა, რომ ყველა სოფელი თითქმის ერთ და იგივე
მდგომარეობაში არის, იმიტომ ეს პრობლემები, რაც მეწეღან ჩამოთვალე სასმეცყალთან დაკავშირებით და უზოობასთან დაკავშირებით, თუნდაც ყველა სოფელს აწუხებს აბსოლუტურად, დიდი სოფელი იქნება ეს თუ პატარა სოფელი იქნება, თუ არის პატარა სოფელი და აქედან გამომდინარე ჩვენს კონკრეტულად ჩვენს მუნიციპალიტეტში ისე რომ თქვათ რომ აი ეს სოფელი განსაკუთრებულად გაჭირვებულია სხვა სოფლებთან შედარებით, ეგეთი არ არსებობს, ყველა თანაბარ პირობებში არიან. ამ კუთხით რა. ანუ სასმელი საერთოდ არ მიეწოდებათ თუ? როგორ არ მიეწოდება სასმელი წყალი? ყველა სოფელს მიეწოდება აბსოლუტურად, როგორც საუბნო ონკანებით ისე თუნდაც ოჯახებში შეყვანილი, მაგრამ ეს საუბნო ონკანები ვერ აკმაყოფილებს იმ მოთხოვნილებას, რომელსაც სოფელი ითხოვს, ანუ ყველას უნდა სახში რომ სასმელი წყალი ქონდეს შეყვანილი, გვიხდება დამატებითი ჭაბურღილების გაკეთება, მოძიება და აქედან გამომდინარე დრო ჭირდება ამ ყველაფრის გაკეთებას, თუმცა არ არსებობს პრობლემა, რომელიც იყოს გადაუჭრელი და ამას ჩვენ უახლოეს პერიოდში აღმოვხრავთ. რაც ახება გაზიფიცირებას? გაზიფიცირება მიმდინარეობს დაგეგმილად სოგარის მიერ, კომპანია სოგარის მიერ, რომელიც თავის განსაზღვრავს თავის პრიორიტეტებს, პირველი რომელ სოფელში უნდა შეიყვანოს და ასე შემდეგ. ამჟამად მიმდინარეობს ორ სოფელში მთავრდება უკვე გაზიფიცირების სამუშაოები და შემდგომი 2018 წლის ბოლომდე თითქმის მთელი მუნიციპალიტეტი იქნება გაზიფიცირებული. აი რა პრინციპით ირჩევა სოფლები თქვენ ახსენეთ რომ ორ სოფელში ახლა უნდა დასრულდეს? პრინციპის მიხედვით რომ ვინაიდან საქმე გვაქვს რა თქმა უნდა ბიზნესთან და იქიდან გამომდინარე ინტერესებთან ირჩევა მოსახლეობის რაოდენობით, რომ სადაც უფრო დიდი არის სოფელი და მაცხოვრებელი მეტი არის და ცენტრალურ ტრასასთან სადაც ეს ცენტრალური მილი გადის, რომელიც უფრო ახლოს არის, მხოლოდ და მხოლოდ ამის მიხედვით, სხვა არანაირი კუთხით არა, მხოლოდ და მხოლოდ ეს არის. კარგით, მიმდინარე პროექტებზე მინდა გკითხოთ, რამდენად ნაყოფიერი წელი 2016 წელი, როგორც ბოლნისის მოსახლეობისთვის, ასევე ბოლნისისთვის, თქვენ სანამ გამგებელი გახდებოდით, იყავით გამგებლის პირველი მოადგილე და ერთგვარი ანგარიში რომ ჩააბაროთ ადგილობრივ მოსახლეობას, რა გაკეთდა მიმდინარე წელს? და რა გაკეთდება სანამ წელი დასრულდება კიდევ? ან მე მქონდა საშუალება არჩევამდე 2 წლის განმავლობაში ყოფილიყავი გამგებლის პირველი მოადგილე, ბატონი გოგი მეშველიანის პირველი მოადგილე. ჩვენ ამ პერიოდის განმავლობაში უამრავი პროექტი განვახორციელეთ, რომელიც მიმართული იყო ადგილობრივი მოსახლეობის კეთილდღეობის გაუმჯობესებისაკენ, სხვადასხვა მიმართულებით რა თქმა უნდა. თუმცა ეს შესრულებული პროექტები არ არის ჩვენი პროგრამა მაქსიმუმი და ეს ყველაფერი გაგრძელდება ახალი ენერგიით, ახალი ძალისხმევით ჩვენ რეჟიმში და ყველა იმ დასახულ ამოცანას, რომელიც მოსახლეობის წინაშე, მოსახლეობის საყოფაცხოვრებო პირობების გაუმჯობესებისკენ არის მიმართული და ჩვენ წინაშე დგას ეს დასახული მიზნები და ამოცანები, აუცილებლად იქნება გადაჭრილი და შესრულებული. რაც შეეხება კონკრეტულ პროექტებს, ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები განხორციელდა ჩვენს მუნიციპალიტეტში, თუნდაც მოხდა სასმელი წყლის სრული რეაბილიტაცია, რომლის პროექტის ღირებულებამ 5.600.000 ლარი შეადგინა ადგილობრივი ბიუჯეტიდან, იყო თანხა რეგიონალური ფონდიდან და ერთხელ და საბოლოოდ გადაწყდა ქალაქში სასმელი წყლის პრობლემა მოგვარდა და ქალაქს უკვე თვის ბოლომდე, დეკემბრის ბოლომდე მოხდება ყველა აბსოლუტურად ყველა სახლის გამრეცხვილიანობა და ამის შემდგომ უკვე 24 საათიანი წყლის მოწოდების გრაფიკი გვექნება ბოლნისში. აქედან გამომდინარე ჩვენ შეიძლება უკვე დებეთ იმდენი გაგუჩდეს, რომ მეზობელ სოფელს მიმდებარედ მეზობელ სოფელს რაჭისუბანი, რომელიც ასევე სასმელი წყლის უზრუნველყოფით ცოტა პრობლემური არის, მთლიანად გადავრთავთ და ამ სოფელსაც დავაკმაყოფილებთ. დიდი იმედი გვაქვს ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, გაზაფხულზე გამოჩდება ცხელი ამინდის პირობებში, მაგრამ იმდენი დანაკარგი ქონდა იმ დაზიანებული სისტემებიდან და როდესაც უყაერათოდ ხარჯავს მოსახლე ზაფხულის ცხელი პერიოდში წყალს, მრიცხველი რო არისო დამონტაჟებული, აქედან გამომდინარე ბევრი წყალი იკარგებოდა და ამ შემთხვევაში უკვე ყველაფერი მოწესრიგებული არის. ჩვენ შევძლებთ რომ დამატებით აი ამ სოფელსაც მივაწოდოთ სასმელი წყალი, რომელიც ჩვენ ქალაქში ძალიან
ხარისხიანი წყალი არის. რა შეიძლება საგზაო ინფრასტრუქტურას რა მდგომარეობა იყო ამ კონკრეტულ ბოლნისში და რა გაკეთდა? კი ბატონო, ანუ მოგახსენებთ რომ ბოლნისიდან სიონისკენ მიმოვარგზაზე 9 კილომეტრიან მონაკვეთზე მოხდა გზის სრული რეაბილიტაცია, 5 მილიონის ღირებულების გზა გაკეთდა და ეს გზა ძალიან მნიშვნელოვანი არის იმისათვის რომ თვითონ ბევრი სოფელი არის დაკავშირებული ამ გზასთან და ამასთან ერთად ეს ხელშეუწყობს ტურისტული კუთხით ჩვენი მუნიციპალიტეტის განვითარებას, რამე თუ მნიშვნელოვანი ისტორიული ძეგლები და ეკლესია მონასტრებიც ამ გზასთან ახლოს არის დაკავშირებული და ამ მიმართულებით ერთ-ერთი კარგი ნაბიჯი გადაიდგა და როიმ ტყია საშვილიშვილო საქმე გაკეთდა. სხვა მხრივ თვითონ ქალაქში სადაც არაზრო არ ყოფილა კანალიზაციის სისტემები და არ ეგეთი რამე არ ყოფილა ბონიში ჩვენ დავიწყეთ ამ სისტემების შენება სანიაღურე ამას ემატება სანიაღურე სისტემები და ამის შემდგომ ხდება ეს ყველაფერი რომ მოწესრიგდება შემდეგ ხდება ამ ქუჩების მოასფალტება, მოპირკეთება, მოასფალტება. ამჟამად 4 ქუჩაზე, წმინდა ნინოსი, ათონის ქუჩაზე, ილია ჭავჭავაძის და ლადო ასათიანის ქუჩებზე მიმდინარეობს ამ ქუჩების რეაბილიტაცია, მოასფალტება. ათონის ქუჩის ერთ-ერთ მონაკვეთზე ქვაფენილით მოპირკეთება ხდება. მანამდე მოეწყო მერაპოსტავას სახელობის ქუჩა მთლიანად ბაზალტის ქვაფენილით და სადაც სულ ადგილობრივი მოსახლეობა არის, მუშახელი არის დასაქმებული, ნედლეულის თვითონ ადგილობრივია, რამე თუ ბაზალტის საბადოები ბონიში და მცირე საწარმოები მრავლად არის. იქ მეწარმეც ვითარდება ამ შემთხვევაში და ადგილობრივი მუშახელიც საქმდება. ბატონო დავით, ახლა გაეცემაში რეკლამის როა და პირდაპირ ეთერში როცა დავბრუნდებით, აუცილებლად გავაგრძელებთ მიმდინარე პროექტებზე საუბარს. გაეცემაში რეკლამის როა, პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში ვიქნებით, ასე რომ დარჩით ჩვენ სახლზე. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ბოლნისის გამგებელი დავით შერაზადიშვილი. ამ სტუდია 4 სტუმარი განვაგრძოთ ბატონ დავით საუბარი. მიმდინარე პროექტებზე საუბრობდით და ინფრასტრუქტურულ პროექტებზე მინდა კითხოთ ასევე ქალაქის დასავლეთ ნაწილში ძალიან მასშტაბური პროექტი იგეგმება, როგორც ვიცით, 10 მილიონი ლარის ღირებულების. რამდენად მნიშვნელოვანი პროექტია თვითონ ბოლნისისთვის ეს პროექტი? ვინ აფინანსებს ამ პროექტს და რა გაკეთდება ამ პროექტში? ამდე ამ გაჩნდა ეს პროექტი აზიის ევრაზიის ფონდი გვაფინანსებს. მანამდე ესე რომ ვთქვათ, მიყვებოდით ჩვენი შესაძლებლობის ფარგლებიდან გამომდინარე ქუჩებს პარალელურად, სადაც ხდებოდა ეს კანალიზაციისა და სანიაღურე სისტემების მოწყობა. ეხლა უკვე აი ამ პროექტის ფარგლებში 2 წლის განმავლობაში მოხდება ქალაქის დანარჩენი ნაწილის მთლიანი რეაბილიტაცია, წყალარენების სისტემები მოეწყობა, სანიაღურე სისტემები მოეწყობა და ამის შემდგომ უკვე მიყვება ამ გზების მოპირკეთება და მოასფალტება და ვიმედოვნებთ, რომ 2020 წლამდე ბონიში არ დაგვრჩება არც ერთი ქუჩა და არც ერთი ციხე, სადაც აი ეს სისტემები მთლიანად გამართული არ იქნება და გზაც მოპირკეთებული. მასთან ერთად ვახსენე ქუჩები, რომელთა რეაბილიტაცია დამთავრდა და ეხლა მიმდინარეობს და დასასრულის პერიოდში არის. ამ ქუჩებზე, ამ ერთ ქუჩაზე, მერაპოსტავას ქუჩაზე დამონტაჟდა მზის ენერგიით, ახალი ტექნოლოგიებით შემუშავებული მზის ენერგიის ლამპიონები, ლედნათებები და ასევე იგეგმება დანარჩენ ყველა ქუჩაზე და იმ ქუჩებზე, რომლებზეც ესე იგი ეს მოასფალტება და სრული ინფრასტრუქტურული პროექტები დასრულდება, მიწისქვეშა ინფრასტრუქტურული პროექტები, აუცილებლად აი ეს ლედნათებებით, ახალი ტიპის სანათებით გავაწყობთ აი ამ ქუჩებს და უფრო გალამაზდება. მუშაობს გამწვანების სამსახური ჩვენთან და ქუჩის რეაბილიტაციის შემდეგ ახალი ნარგავებით და ახალი მწვანე საფარით შენდება და ლამაზდება
ეს რეაბილიტაციური კუჩა. Да, გერმანულ ქუჩაზე მინდა გითხოთ, შეჩერდა ამ ქუჩის რეაბილიტაციის პროცესი? გერმანულ ქუჩაზე, გერმანულ უბანი, ესე უწოდოთ, იმიტომ რომ რამოდენიმე ქუჩა არის და კვარტალი არის თავმოყრილი. იქ ანუ რაღაც ნაწილში მოხდა მიწისქვეშა კომუნიკაციების გაყვანა და მოპირკეთება ქვაფენილით და 2017 წლის ბიუჯეტში გვაქვს სააკაძის ქუჩის ბოლომდე მიყვანა ქვაფენილით. თვითონ რაც შეეხება სახლებს, არის ძალიან სავალალო მდგომარეობაში და ახლა 2017 წელს ჩვენი სახსრები გეგმავთ 4 სახლის რეაბილიტაციას კულტურის და ძეგლთა დაცვის სამინისტროსთან შეთანხმებით. შეძენილი გექნება პროექტი მათი მხარდაჭერით და აი 4 სახლის რეაბილიტაციას მოახდენთ ამ გერმანულ უბანში და დანარჩენს ვიმედოვნებთ, რომ უახლოეს მომავალში გვექნება გაჩდება იმის საშუალება, რომ სრული რეაბილიტაცია მოახდინოთ ამ კვარტალის. კარგი, გადავიდეთ ახლა სოციალურ პროექტებზე, რომელიც განხორციელდა მიმდინარე წელს. გაზრდილი იყო თუ არა ამ ხრივ თანხა წინა წელთან შედარებით? მე გეტყვით, ანუ წლევანდელი, ანუ 2017 წლის ბიუჯეტი შეადგენს 2.900.000 ლარს სოციალური პროგრამების. აქედან ისე 2012 წელთან შედარებით ეს გაზრდილია 900.000 ლარით, რაც შეადგენს 60%-ზე მეც არსებულის. ამ თანხის გაზრდასთან ერთად დაემატა ახალი პროგრამები და უფრო მეტი საშუალება გვაქვს, რომ ან ჩვენს მოსახლეობას სოციალურად დაუცველ ფენას მეტი დახმარება აღმოუჩინოთ და მეტად შეუმსუბუქოთ და აი ამ გარდამავალ პერიოდში მათი ეკონომიური და სოციალური მდგომარეობა. ჩვენ ავაშენეთ და გავარემონტეთ 2 სოციალური საცხოვრისი, სადაც 32 ოჯახი შესახლდა, დასახლდა და დღეს ის ადამიანები კომფორტულ გარემოში ცხოვრობენ და ჩვენი მხარდაჭერით კომუნალურ გადასახადებსაც მუნიციპალიტეტი იხდის განსაზღვრულ რაოდენობას, თუმცა ამ ზღვარს ისინი არ გასდენილიან, იმიტომ რომ საკმარისი არის ეს ზღვარი იმისთვის, რომ თავიანთი კომუნალური ეს გაზის და შუქიც ნორმალურად მოიხმარონ და აქედან გამომდინარე ვფიქრობთ, რომ ამ ადამიანებისთვის ნამდვილად კარგი საშური საქმე გავაკეთეთ. გარდა ამისა, წლევანდელ წელს 170 ოჯახი ფინანსდება საშიში მერქანით ზამთრის პერიოდში, რომელიც ამ პროგრამაში ვერ მოხვდა ოჯახები, სოციალურად დაუცველი ოჯახები, რომლებიც პროგრამაში ვერ აკმაყოფილებდნენ კრიტერიუმებს. ჩვენ მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე საკმარისად არის უკვე წყობრიდან გამხმარი ხეები, ესე რომ ვთქვათ, ხდება მათი ამოღება და ამ სოციალურად დაუცველი ოჯახებისათვის მიწოდება საშიში მერქანი. ანუ მარაგის გარეშე შეიძლება ითქვას, რომ არც ერთი სოფელი არ დაგვიტოვებია, არც ერთი მოსახლე, ვისაც კი მოუმართავს აბსოლუტურად, იმათ გარდა, ვინც პროგრამაში ჩაჯდა და 2.5 კუბი თითოეულ მოსახლეს, რომელიც პროგრამით ეკუთვნოდა და მიუტანეთ, მაგათ გარდა, ვინც მოგვართა მოსახლეობამ და მინდა გითხრათ, რომ ჩვენი მუნიციპალიტეტის კარები ნამდვილად ყველასთვის ღია არის დღის ნებისმიერ დროს და ყველას აქვს იმის საშუალება, გამგებელს, მის პირველ მოადგილეს, თუ სამსახურის უფროს დაუკავშირდნენ, თავიანთი გასაჭირი მოახსენონ და უყურადღებოთ, ნამდვილად არავინ არ დარჩენილა და არც დარჩება არასოდეს ჩვენი მართველობის პერიოდში, რომ ჩვენგან უკმაყოფილო და უყურადღებო გასული ადამიანი არავის არ უნდა ხავს მოკლეთ, ესე რომ ვთქვა. რაც შეეხება მედიკამენტების დახმარების პროგრამას, ანუ ბევრი ადამიანი აკითხავს ამ პრობლემით მუნიციპალიტეტში. კი, მედიკამენტური დახმარებითაც საკმაოდ დიდი რაოდენობით მოსახლეობა მოგვართავს, ასევე მოგვართავს ერთჯერადი მატერიალური დახმარებაზეც, მოგმართავენ ოპერაციების დაფინანსებაზე, რომელსაც მთლიანად არ აფინანსებს საყოველთაო დაზღვევა. თუ სოციალურად დაუცველი სტატუსი აქვს, ის 100%-ით ფინანსდება, თუ არა აქვს და არის ზღვარზე და არის გაჭირვებული, იმას 70%-ით უფინანსებს და დანარჩენ დაფინანსებას ჩვენ უნდა ზღაურებთ. ასეთი ტიპის
Բատոն դավիտ, կարգիտ, սաբոշո բաղեպտան դա կավշրեպիտ մինդակ գիտխոտ գազ դղիս ես հիկշի ես պրոբլեմը բոլնիշի, համդե ծակմարիսի իրավոդենովի թարիս օբյեկտեմը։ Սակմարիսի իրավոդենով ազէ ծալիան գամջի դեպա, իմի տորը արսեպուլի թորմետի բաղի դար ումելից կալանքշի մտեպարեովս, մունիցիպալիտեջի մտեպարեովս, սրուլի ռեյաբիլիտացիա չավուտարդա ծխրաբաղս, չավուտարդա կապիտալուրի ռեմունտի, ծենտրալուրի գատպովիտ, դարջենինի սամշի օրիատաս չույդմետի սրուլի ռեյաբիլիտացիա, ահոնքրի պիքրովտրով սանի մուշով աղեպի գուակս, իսկ կարեմ որ ումելից շեկմիլի արիս բարշովիստույս, ագմա կոպել էպս ովելվար ստանդարտ էպս, դա շեսանիշնավատ գզնովենթավուս Իկնան գամումդիներ է թունդացրով չույնի խելուսուլեղիս պերիոչ կատասախադի պավուշույպս է գաղուկմ է բուլի արիս դա արիս ուպասով, ողոլի վես մոմսախուրեղումա։ Չույն տան մեի միտոք իտղետրով Հուստավշի արիս պրոբլեմա, Հեզգեղովիտ նամդուլա դարարիս, մագրա ուկե ուզնովովովտրով սամոմավուլով ուախլու ես էրձելիցաչի, ուրձելիցաչի ուկե պակտեցին աշի դաղտգեղվիտ դա ամպրոբլեմաս վերգավեքցեղի ծաչիրոյիքնեպա դամատեպիթի Արջենիլի սամի բաղիս կիվատոնում։ Կարգիտ, կասեք է բյակ, կատավուդետ որիտաս չույդ մետից լիս բյուջետիս պրոգզեր, ոգործույցից ծակրավուլոս կադեք զավնամ թավար պինասուրի դոկումետի կանսախելուլատ կուլտուրա, սպորտիսա դա ախալգազդևիս խարդաճերա, կանյատղլեպա, մոսախլիովիս, ճամտելովիս դացվադա սոցիալուրի ուզրունի ողոպա։ Ես պրիորիտետ է պիչ ենթան, իմ ռեջիմշի, ռեջիմշի ծայան որիցկիս գանալում աշի մուշավով դիտիտա, չույն սակետև են սախմես մի ուղանդը բոլոնդի աղությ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  Իմիս գարդարով չույն թունդաց հարջիմնով պերիոչի ուղտեպոտիտ մոսախլեովաս, դա մանամդեց, դա գուակ շիրի կոմունիկացիա, դա ույցիտ դութեոլի մոսախլես հած ուխեպս, դա չույնի էրդերթի պերիորիտետիք իդև էգարիս չարտուլևի իղունեն մոսախլով այգո չարտուլի, դա իմ կամուկ շեխվետրեպիս դրոս, իմ դասմուլի կիտխոյպիս թունդատ դա կամուկ կիտխա ռոմելից չատարդա, դա ամգամուկ կիտխի շետեք կատ շեստավլի լիկնը դա գահաներլիզեպուլի դոկումենտի ումելից տեղան վախսենի արիս զիրիթատատ ինվրեքցությությությությությությու էր ճամտելովիս դացվա կուլտուրա դա գանատլիվ։ Կարգիտ, հա չեղբա մունիցիպալիտեջի միմ դինարը սախամցիպո պրոգրամը, պսրոմ գույթխրատ հա պրոգրամը բիդա պրոյ սասմելից գլիս ռիաբիլիտացիա, մելիորացի սիստեմևիս ռիաբիլիտացիա, ունենց միլիոն որասի ատասլար շիատ գենդադա արմիտքոս, ես արիս, ես չամունատուալի,
სოფლის მეურნეობის პროექტები, ანუ ეს მთელი ქვეყნის მასშტაბით არის სხვადასხვა მიმართულებით, სხვადასხვა პროექტები, რასაც თქვა დანერგე მომავალი აწარმოე საქართველოში იაფი კრედიტის. აქტიურად არიან ჩართულები. კი, რა თქმა უნდა, ჩვენი მუნიციპალიტეტი ამ კუთხით სოფლის მეურნეობა ერთ-ერთი აქტუალური არის და წამყვანი დარგი არის ჩვენს მუნიციპალიტეტში. და საკმაოდ მშრომელი ხალხიც არის. კი, რა თქმა უნდა, კი. და ამ სერვისით სარგებლობენ, ძალიან ბევრი ჰექტარი გაშენდა ვაშლის ბაღით, ნუშის ბაღით, კაკლის ბაღით, ვენახებს აშენებენ და ფიქრობ, რომ უახლოეს 60 წელიწადში ამას ყველაფერს იგრძნობს მოსახლეობა და შეუქცევადი პროცესი გახდება ეს ეკონომიური განვითარება ჩვენი მუნიციპალიტეტისთვის. მუშაობს, როგორც თქვი, ქვის საწარმოები, მცირე საწარმოები, აშენდა ასევე მილიონი ლარის ოდენობის დიდი ქვის გადამამუშავებელი საწარმო ჩვენს მუნიციპალიტეტში. რომელიც ერთ-ერთი ქუჩა მოპირკეთ და თუ არ ვწდები. კი ბატონო, მოპირკეთ და ერაკოსტავა სახელობის ქუჩა და ახლა ათონის ქუჩის მოპირკეთება მიმდინარეობს. ძალიან კარგი. ბატონ დავით, საკადრო ცვლილებებს თუ გეკმავთ, ჩემ ბოლო კითხვა იქნება ეს. საკადრო ცვლილებებს ნამდვილად არ გვიმართ, იმიტომ რომ 2 წელიწადი არის ჩვენ ამ ადამიანებთან ერთად მუშაობდი გამგებლის პირველ მოადგილის რანგში, ახლა როგორც გამგებელი 2 დღის წინ შევდი გამგებლობისა და საკრებულოს თანამშრომლებს ვისაუბრეთ განულ პერიოდზე, მომავალ გეგმებზე და მიზნებზე. ვითხოვე, რომ ვიმუშაოთ გუნდური პრინციპით. ჩვენი საკეთებელი არის ქვეყნის განვითარებისკენ მიმავალი და ამაში არ უნდა დავზოგოთ არც თავი, არც დრო, არც ენერგია და მაქსიმალური გავაკეთოთ იმისათვის, რომ უახლოეს პერიოდში ჩვენი მუნიციპალიტეტის მოსახლეობა შეექმნას ის საცხოვრებელი გარემო, სადაც ჩვენი შვილები შემდგომი განვითარება და ნათელი მომავალი ქვია. ანუ აპირებთ ძველ გუნდთან ერთად მუშაობის გაგრძელებას. ძალიან კარგი, დიდი მადლობა მინდა გადაგეხადოთ გაცემაში მონაწილეობისთვის და წარმატებები გისურვებთ. მადლობა თქვენ, მადლობა. მადლობთ. სტუდია 4 დღეს ამით დასრულებულია. დიდი მადლობა მაყურებელს და თქვენ რომ გვიყურეთ ნახვამდის.